მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ორი ტარო, ერთი წითელი და შავი ბრილიანტები და მეორე მოდით ეს იყოს. აი ეს. ეს იყოს. ნათელ ხილველის ტარო. ნათელ ხილველის ტარო. აი ეს. Ireliksi shevegitot da esa chven visaubrebt ase temaze rasurs tkvengan rasats ver geubnebat aba vnakhot erti rasurs tkvengan rasats ver geubnebat gavsot shegitkhvebs gaishleba taro skemis mikhedvit ase rom darshit videos bolomde zalyan saintereso kitkhvari shevadgine da imedia rom mogetsonebat შეკითხები იქნება ასეთი. Რას ფიქრობს გულში? Რა სჭირდება ეხლა ყველაზე მეტად? Რა სურს თქვენგან, რასაც ვერ გეუბნებათ? Მისი გულწრფელობა, რამდენად შეიძლება მისი ნდობა? Საინტერესოა. Და გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგშიტ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები და დავიწყოთ. Rasurs tkvengan, rasat ver geubnebat. Dastavche khe zalyan kargat da davitsqot. Taro gaishleba skemis mikhedvit, rogorc kitkharit. Pirveli shegitkva. Tkven orni. Nakhot rogor khedavt tkven ors, kho? Taro, rogor khedavt tkven ors. Ai ekhla. Ra urtiertoba es. Meore shegitkva. Ras fikrobs gulshi? Tkvenze, ras fikrobs? O gainteresebt ara, ai rogor are tkvens mimart? Რამდენად უყარხართ, აი რას გწნობს რა. Მესამე, რა სჭირდება ახლა ყველაზე მეტად ამ ადამიანს? მეოთხე, რა სურს თქვენგან, რასაც ვერ გეუბნებათ? მეხუთე, მისი გულწრფელობა. Ვნახოთ აბა, რამდენად გულწრფელია ეს ადამიანი თქვენს მიმართ. Და მეექვსე, რამდენად შეიძლება მისი ნდობა? Ვნახოთ. Ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხო, ვისთანაც გაქვთ ურთიერთობა. Ხო, უნდა იცოდეთ რამდენად უნდა ენდოთ ამ ადამიანს, იქნებ ორგულია, იქნებ გატყუებთ. Ვნახოთ ახლა დავიწყოთ პირველი. Თქვენ ორნი. Როგორ ხედავთ თქვენ ორს? Თქვენ ორნი. აქ ამოვიდა ემოციური გარღვევა. Აქ ამოვიდა ხმლების ტუზი. Ეს არის ემოციური გარღვევა, ნერვიულობა. Ქალბატონისთვის ეს არის სანერვიულო ტოქსიური ურთიერთობა. Ფიქრი, ნერვიულობა, რა იქნება, როგორ იქნება? Მოდით აბა შევეკითხოთ ერთი წითელ და შავ ბრილიანტებს. Რა ხდება აქ, რა იმალება, როგორ ხედავს წითელი და შავი ბრილიანტების ტარო ამ ურთიერთობას? Როგორ ხედავს თქვენ ორნი? Თქვენ ორნი, აქ ამოვიდა ემოციური გარღვევა. Ნახოთ აბა. Ემოციური გარღვევა. Სერიოზული ქალბატონი, ფიქრი. აქაც იგივე ამოვიდა. ემოციური გარღვევა. Ტუზის ხმლები ამოვიდა, ნახეთ. ეს იგივეა. ერთი და იგივეა, ნახეთ. აქაც ტუზის ხმალი ამოვიდა, აქაც ტუზის ხმალი ამოვიდა. Რა ხდება ეს? Და თქვენ კიდე ჩაფიქრებული, ნახეთ, ფიქრიანი. Კარგით, განვაგრძოთ აბა, ნახოთ ერთი რაშია საქმე. Თქვენ ორის ურთიერთობა ესე ჩანს. Მეორე, რას ფიქრობს გულში ეს ადამიანი? Აბა, ნახოთ ერთი რას ფიქრობს გულში ეს ადამიანი. Გასვლა უნდა ურთიერთობიდან? Თუ გასულია უკვე? Აბა, ნახოთ. Ნახეთ, როგორ ჩანს? Თითქოს ტოვებს რაღაც აი ამ სივრცეს, აი ამ სიყვარულის სიყვარულის რვიანის თასები. Ეს არის როცა ტოვებს ადამიანი ურთიერთობას და მიდის ზურგს აქცევს.
თითქოს რაღაცა უკეთესისკენ მიდის. მაგრამ ეს არის სინამდვილეში დაბნეული ადამიანი, გზარეული ადამიანი, თვითონაც არ იცის რას აკეთებს. მოდით აბა შევეკითხოთ აი ამ არგანზე, წითელ და შავ ბრილიანტებს. აბა ნახოთ ერთი რა, რას ფიქრობს გულში ეს ადამიანი, თქვენი პარტნიორი, რას ფიქრობს? Ras picrops. Amovita eseti mama katsi, romisvisas prioriteti ari puli. Materialuri ketildgheoba, es ki batono, es bunebrivia. Qela vfikrobt ragatsa materialur ketildgheobaze, zogi zogs ra gvaqs chapikrebuli, zogs ra. Amasats aqs ragatsa mizani, rom moitsesrigos tavisi materialuri ketildgheoba. Aba vnakhot kidev, kidev ras picrops gulshi. Idem vreau să-i crop scolșii. Esaris, rahat să-i dum alebit moțului Adamiani, acțeria ghidevațain, sa-i dum lo, sa-i dum lo, dam țireba, dagam țirat, condat ramei seti conflicti, sahamos gza, nu rahat să-i seti texte bizeria iac. Vnahot aba șemdec, șemdec vnahot că hogan va cuțot. Meore, mesame, რაშჭირდება ეხლა ყველაზე მეტად ამ ადამიანს? ნახოთ, რაშჭირდება. რაშჭირდება ამ ადამიანს? ამ ადამიანს შირდება. ანუ თქვენზე კი არა და იმაზე საუბრობთ, თქვენს პარტნიორზე. ამ ადამიანს შირდება თავის დაღწევა რაღაცისგან. რაღაცისგან უნდა რომ თავი დააღწიოს. ამას ცდილობს. ცხრიანის ხმლებთან ერთად ამოვიდა. ცხრიანის ხმლები, ეს არის პრობლემა. Problemele აქვს ამ ადამიანს. Მოდით ახლა შევეკითხოთ წითელ და შავ ბრილიანტებს. Რა პრობლემები აქვს, როგორ ხედავს? მესამე, რა სჭირდება ახლა ყველაზე მეტად? როგორ ხედავს წითელი და შავი ბრილიანტები ამ სიტუაციას? წითელი და შავი ბრილიანტები. Ფინანსური პრობლემები აქვს ამ ადამიანს. Ძიმე ფინანსური პრობლემები. Კარგით. Კი ბატონო, ეს არის მისი საქმე. თქვენ არაფერ შუაში არ ხართ. Შემდეგ მეოთხე, რას უს თქვენგან, რასაც ვერ გეუბნებათ. აბა ნახოთ, რას უს თქვენგან, რასაც ვერ გეუბნებათ. Ძალიან არასერიოზული ადამიანია. თქვენგან ნახეთ, შეუმდგარი პიროვნება, რაღაცა მოუწესრიგებელი ცხოვრება, დაულაგებელი ცხოვრება აქვს ამ ადამიანს. Ასაკის მიუხედავად ძალიან პატარაც არ ჩანს, მაგრამ ზოგი მამაკაცი შეიძლება იყოს 58 60 წელს მიღწეული, მაგრამ მაინც შუას ვერ საუბრობს და არის როგორც პატარა ბიჭი ისე აცილებული. აბა ნახოთ ერთი რასურს ამ ადამიანს თქვენგან. თქვენგან რასურს. რასურს ამ ადამიანს თქვენგან. Mesame ადამიანი ერევა თქვენს ურთიერთობაში ძალიან ცუდად. Mesame ადამიანი მის მხარეს, მისკენ არის ვიღაცა ქალბატონი, რომელიც აფუჭებს ამ ურთიერთობას და უარყოფითად მოქმედებს თქვენს ურთიერთობაზე. Დიახ, მესამე პირის ჩართულობა. Სამკუთხედი გამოიკვეთა, ნახეთ. Სამკუთხედი. Nu e clacaris, ori vaji de ertical batoni magram. Mesame piri, chans, ra, ai mesame piri. Mesame piri, chans. Și endec mehute, ce ghitua. Misi gulț pe loba, v-a hotărât, misi gulț pe loba. Misi gulț pe loba, ți armom, țuans. Misi gulț pe loba, rogori ragața ai țit. Ai ragața gașorept, ra. Ai ragața gașorul, tu când distanția, ragața ai titcos, tu când șorul, dar e subscruli. E subscruli, ragața armoic, ragața armoc, nu e subscruli. E surtir tobaris, helahla dasat ebi. Unda moin domot, zalian unda moin domot, rom ganahte se surtir toba. Rogor mua herheta se amurtir tobis ganat gureba. Rogor, rogor se zelit.
აი გამოვალი სიტუაცია, ნახეთ, ამას შეხედეთ. გამოვალი სიტუაცია, როცა მამაკაცი ხო, მოკლედ, არასასურველი საუბარი, კონფლიქტი, დისბალანსი, მე ამას ვკითხულობ ახლა რა ტექსტიც არის აი აქ. ტექსტები წერია, ნახეთ, ქვემოთ, აი აქ. ნახეთ, როგორი სიტუაცია. მამაკაცი დარჩი, ქალბატონიც ასევე დარჩი, ორივე არიან დარჩი, გამოვალი სიტუაცია, რვიანის ხმლები. და ნახოთ აბა, ესე იგი, ეს არის არასასურველი საუბარი, კონფლიქტური საუბარი, დისბალანსი, ჭორაობის ნიადაგზე წარმოშობილი უსიამოვნება, ცრემლები, ტოქსიური ურთიერთობა, სევდა, მოლოდინში ყოფნა, შეურაცხყოფაც არ არის გამორიცხული და ურთიერთშეურაცხყოფა, ურთიერთწყენები, ურთიერთწყენა. ხო, რაღაც აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. მისი გულწრფელობა, მის გულწრფელობაში ამოვიდა ესეთი. იცით რა არის, ეს ადამიანი არ არის გულწრფელი, აი ამისი მიხედვით. არ არის გულწრფელი და მისი გულწრფელობა ისევ თვითონ უქმნის პრობლემებს, აი ამ პიროვნებას. მეექვსე, რამდენად შეიძლება მისინდობა? რამდენად შეიძლება მისინდობა? აქ ამოვიდა 21 არკანი. ამის მიხედვით ვიტყოდი, რომ მისინდობა არ შეიძლება. ნახოთ აბა, წითელ და შავ ბრილიანტებს რა პასუხი ექნება ამაზე. ამბიციური ადამიანია. აგრეთვე მაგური რაღაცა. არა. არ შეიძლება მისინდობა. ამოვიდა როგორც ვალეტის ყვავი. მატყუ არა, სიცრუე. სიცრუეში გამყოფებთ ეს ადამიანი, ჩემო კარგო, სიცრუეში. მოდით, კარგით, ამას დავალებოთ თავი თქვენ. მარტო ეს ხომ არ არის რა? გრძელდება ცხოვრება, გრძელდება. გრძელდება ცხოვრება, შენდება ქვეყანა. მიდის წინ ცხოვრება და ასე შემდეგ. არ უნდა გაჩერდეთ ერთ ადამიანზე, რომელიც არ გამოგადგებათ ცხოვრებაში, რომელიც არ გადგება ცხოვრებაში, არ უნდა გაჩერდეთ დიდხანს, არ უნდა შეაჩერდეთ ამ ადამიანს. როცა ამჩნევთ, რომ ტოქსიური ურთიერთობა, როცა ამჩნევთ, რომ კითხვის ნიშნებია, რატომ ჩერდებით? რატომ? მოდი ნახოთ ახლა თქვენი მომავალი. ძალიან ისე მოკლედ შევეკითხოთ. თქვენი მომავალი, აი ამ პიროვნების გარდა, თქვენს მომავალში რა ხდება? ნახოთ. რა ხდება თქვენს მომავალში? მოდი ამისთვის აი ეს ავიღოთ, ეს ტაროს ავიღებ და ისე. თქვენს მომავალში რა ხდება? თქვენს მომავალი, თქვენი მომავალი და პირადი საკითხები, როგორ დაალაგდება? თქვენი მომავალი და პირადი საკითხები. კი ბატონო, ეს ავანყოფური სიტუაცია, ეს ტოქსიური ურთიერთობა გადადის წარსულში, გაიწმინდება ეს სივრცე ენერგეტიკულ დონეზე და თქვენი მიზნის მიღწევაც ჩანს. აბა ვნახოთ, ცოტა გვიან, მაგრამ მაინც ჩანს. აი ნახეთ, აქ ჩანს ზომიერება. ზომიერება და მფარველი ანგელოზის ფრთებქვეშ იმყოფებით თქვენ. გზებით ჩანს, ღვთისმადლით ჩანს. ნახეთ, თქვენი მოლოდინის რეჟიმი ჩანს. თქვენ იმსახურებთ რაღაცას და ამას მიიღებთ. რაღაცა პერიოდში, რა დღეს და ხვალ არა, მაგრამ რაღაცა პერიოდში თქვენ მიიღებთ. ნახეთ რა მხელა ბონუსები მოდის სამყაროდან თქვენთვის. რაღაცა გზა იხსნება თქვენთვის. სამყარო გიგზავნით დიდ სიხარულს. მომავლიდან ისე რომ დაგავიწყდებათ აი ეს ამბავი. თქვენი წარმატება ჩანს. რაღაცა საქმეს უნდა მოკიდოთ ხელი, რომელიც წარმატების გარანტიას იძლევა. იცით, წარმატების გარანტია გაქვთ აი ამ რაღაცა საქმესთან დაკავშირებით. მატერიალური კმაყოფილება, მატერიალური კეთილდღეობა, უზარმაზარი, თანაც ხანგრძლივი.
ხანგრძლივი მატერიალური კმაყოფილება. Აი ასეთი მომავალი გეგოდებათ ჩემო კარგო. Აწმყო თუ არ აგწყალობს მომავალი ჩვენია. Აი ესე. Მომავალი თქვენია. Წარსული და აწყო არ გწყალობთ ხო? Მომავალი თქვენია. Აი ნახეთ, აი ესეთი პროგრამა შედგა თქვენთვის. Წარმატების სამი არგანი. Ისეთი ბედნიერება გელოდებათ, დაგავიწყდებათ, აი ეს დარდი, დაგავიწყდებათ, მოიწმინდავთ თვალებს, ცრემლებს, მოიმშრალებთ და დაგავიწყდებათ. Დიდი მადლი, ღვთის მადლი. Პატარა წარმატებაზედაც კი მადლობა უნდა უთხრათ სამყაროს, მით უმეტეს, აი ასეთ დიდ რაღაცა, რაღაცა დიდი კარგი ამბავი მოდის თქვენ ცხოვრებაში, ჩემო კარგებო. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება აი ასეთი პასუხის პასუხისთვის. Მადლობა, დალაიქეთ, მოიწონეთ, თითოეული თქვენი მადლობა აუცილებელია თქვენთვის, ისევ რომ აი ასეთი პასუხი გაქვთ, ასეთი პროგრამა თქვენ ჩემთვის, როგორც სამოტივაციოთ ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343, ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, რომელშიც გნებავთ, დამირეკეთ. Და ესე ონლაინში ვიდეოზარის საშუალებით მოხდება პერსონალურად ტაროს გაშლა. თქვენ დასვამთ შეკითხვებს და მიიღებთ პასუხებს ტაროსაგან. თქვენ ამ პასუხებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული და ამავე დროს დამშვიდებულიც, როცა გეცოდინებათ რა იქნება, როგორ იქნება, რა თქმა უნდა, უკვე დამშვიდებული და გაწონასწორებული იქნებით. Ასე რომ, ჩემო კარგებო, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.